ყველას მიყვარს ადგილი, სადაც დავიბადეთ. სამეგრელოში ადგილს, სადაც ადამიანი იბადება, ოდაბადეს ეძახიან. მე ლიელე კაცი ვარ და ჩემი ოდაბადე არის ლია. ძალიან მიყვარს ეს სოფელი. ულამაზესია თავისი ბუნებით, ხალხით, ენგურის პირას არის გაშენებული. 1000-ზე მეტი კომლია, 5000-ზე მეტი მაცხოვრებელია. სოფლის სახელწოდებაზე სხვადასხვა აზრი არსებობს. მაგრამ ყველაზე მთავარი ვერსია გახლავთ ის, რომ ერთ-ერთი შემოსევის დროს, როცა მტერი შემოესია სოფელს, ხალხი დაილია და ამ დალევიდან, ხალხის დაილიიდან დარჩა შემდეგ სახელწოდება ლია. იყო პერიოდი, როდესაც ჩვენ სოფელშიც მიდიოდნენ ახალგაზრდები და ქალაქში აგრძელებდნენ ცხოვრებას. მაგრამ ლიელე კაცის თვისება არის ასეთი, რომ როგორც იტყვიან, არწივი ბუზეს უბრუნდებიან, ბოლოს მაინც სოფელში ბრუნდებიან. ჩვენ გვაქვს საუკუნოვანი სკოლა და როცა საუკუნის იუბილე ვიზაიმეთ, ერთ-ერთმა ჩვენი სკოლის კურსდამთავრებულმა მესენჯერმა ბრძანა, რომ ჩემი სამშობლო დაიწყო ლიაში და დამთავრდება ლიაშიო. ასეც მოხდა. ბოლოს ის მაინც თავის სოფელს დაუბრუნდა და აქ დაასრულა თავისი სიცოცხლე. მინდა მივმართო ყველა ქართველს. ყოველთვის გვახსოვდეს საიდან მოვდევართ და სადაც არ უნდა ვიყოთ, ადგილი სადაც პირველად ცვრია ბალახზე გავიარეთ, არაფერზე გავცვალოთ.